მოდი გამომეკიდე, მოდი. მოდი. გამარჯობათ, მე გაბრიელის დედა ვარ. გაბრიელი არის 2 წლის და 8 თვის. არ მქონია სხვა ბავშვებთან შეხება, არ ვიცნობდი. უბრალოდ მქონდა წარმოდგენა და ვიცოდი ჩემი დისგან, დარინასგან არის სპეციალისტი, ფსიქოლოგი. არ ყოფილვარ სტრესში, არ ჩავარდნილვარ პანიკაში, ასევე ჩემი ოჯახი ძალიან დამეხმარა, გვერდში დამიდგა და სამწუხაროდ მომიხდა ისე, რომ ჩემს ირგვლივ ზოგი მყოფი მე უნდა, ანუ თითქოს დამემშვიდებია. თავარი პრობლემა ის არის, რომ გარემო ფაქტორებმა უნდა შეუწყოს ხელი ადამიანების მიდგომამ. როდესაც მე ვამბობ, რომ გაბრიელს აქვს დაუნის სინდრომი, ანუ ზოგი ესე მეუბნება, ჰუი, რატო გენეტიკურია? არ არის გენეტიკური. მას შეუძლია ფიზიკური განვითარება ჩვეულებრივ, მაგრამ აუცილებელია ოჯახში იყოს დახმარება, გვერდით გომა. და არ არის ეს კატასტროფა, უბრალოდ დაუნის სინდრომია, სხვა არაფერი, ესე უნდა განვეწყოთ. მინდა თქვა, რომ მოგვიწია ბევრჯერ კლინიკაში ყოფნა, გაცივებული იყო, ანთება ჰქონდა, მაგრამ ანუ სამწუხაროდ მიწევდა, ანუ სხვადასხვა ექიმებთან თუ მეტ პერსონალთან მოყოლა და ახსნა იმისა, თუ რა არის დაუნის სინდრომი. შემდგომ შემოდიოდნენ ხოლმე პალატაში გაბრიელის სანახავად სხვადასხვა ექიმები, თანამშრომლები. მაქვს იმისი მედი, რომ გაიგებს ყველა და აღარ იქნება ეს ვაი და უი მართლა და ანუ ესეთი რაღაცეები. როცა გაბრიელის ამბავი გავიგე, დავიწყე ინტერნეტით ძიება ფოტოების, მაინტერესებდა თვითონ ბავშვები, რადგან არ მყავდა პირადად ნანახი ბავშვები. არ მქონია ის მომენტი, რომ რაღაცა დავძრგუნულიყავი, არც იმის კომპლექსი, რომ გავს თუ არ გავს, იმიტომ რომ ეს არის და ამას ვერაფერს ვერ შევცვლით. იმედი არ შეხვდებით რაიმე სხვადასხვა ბარიერებს, რაზეც საგჭირდება გამოძიება და ყველაფერი კარგად იქნება. საზოგადოების მხრივ გულგრილობა, ანუ გამოხატულებით არ გამოუხატავთ, არ გქონია მსგავსი შემთხვევა, მაგრამ ნუ მზერები არის კი, როცა დავდივართ ან სადმე მივდივართ, აყოლებენ ხოლმე თვალს, ესე უყურებენ, აკვირდებიან, ეფერებიან. არიან მშობლები, რომლებიც ესე ვერ აღიარებენ თავიანთი შვილების მდგომარეობას, მაგრამ ჩვენ არ გვქონია ესეთი მომენტები. ეხა გაბრიელი გვინდა, რომ შევიყვანოთ ბაღში, მაგრამ სამწუხაროდ გვიწევს ბაღების არჩევა და იმაზე ფიქრი, თუ მიიღებენ თუ არა. ნერვიულობ იმაზე, რომ ანუ მიდგომა სპეცპედაგოგის, სპეციალისტი თუ ეყოლებათ ამის, ან ბავშვის შესაბამისად, რომ მიხედონ. წერენ ხოლმე ან პირადად მე ან ჯგუფში, რომ როდის გაიარა, როდესაც ავად იყო ამ დროს, რასაკეთებდი და სჭირდებათ რჩევები და ვცდილობ, რომ დავეხმარო, გავუზიარო ის, რაც უკვე მე გავიარე, ისევე ამოვუდგე გვერდში, როგორც მე ჩემი დამედგა გვერდში. ძალიან ბედნიერება შემოაქვს ჩვენს ოჯახში იმ მხრივ, რომ ძალიან მხიარულია, აქტიურია და უყვარს ცეკვა. მასთან ერთად ჩვენ ცერთობით ხოლმე, როცა მას ვაცეკვებთ და ვუმღერით, ერთად მღერით ხოლმე რაღაცებს. ძალიან ბევრი რამ მასწავლა გაბრიელმა. თუ როგორ უნდა მივუდგე ბავშვს, ნუ კი მყავს ნოე, მაგრამ უფრო მეტად გავცნობი ერთი, მის ეტაპობრივ განვითარებას მიუყვებით. ვფიქრობ, რომ ყველა მშობელი უნდა გაძლიერდეს, დაეხმაროთ თქვენს შვილებს, დაუდგეთ ოჯახი გვერდში, არა მარტო დედა, მამაც აუცილებელია და სხვა ოჯახის წევრიც, ვინც არის. დედმამიშვილი ყველაზე ძალამაგარია, გაბრიელიც ნოე ძალიან ეხმარება, ძალიან უყვარს მას ერთად ჩართულობა და თამაში, ანუ მის გარეშე ფაქტიურად არც კი შეუძლია, დამოკიდებულია ძამიკოზე.
ჩვენ უნდა გავძლიერდეთ, რომ ისევ ჩვენი შვილები დადგნენ ფეხზე, განვითარდნენ და არ განვასხვაოთ ტიპიური ბავშვებისგან, ისინიც ადამიანები არიან და ჩვენც ამ დამოკიდებულებას მივყვეთ.